მოგესალმებით მეგობრებო, როგორც ხედავთ დღეს ვარ CS:GO skins-ზე, სადაც დეპოზიტი გვაქვს $1000 ტრადიციულად. ეს ვიდეო უნდა დავალაიქოთ, არხიც გამოიწერეთ აუცილებლად და პრომოკოდი საიძი არის ზერონო. აი აქ რო ჩაწერთ ზერონოს, ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერიცხებათ, რო გამოიყენებთ, აუცილებლად აქტივაციას უნდა დააჭიროთ. 10% დაგერიცხებათ ნებისმიერ დეპოზიტზე, 50 ცენტს გაჩუქებთ, ვინც პირველად იქნებით საიტზე და გვაქვს გათამაშება, სადაც თამაშდება 700 დოლარიანი სკინი რენდომად, თუ დაადეპოზიტებთ 10 დოლარს. ხო დაგერიცხებათ 10%. და თან გათამაშებაშიც მიიღებთ მონაწილეობას ამ სკინის. მალე დაემატება სხვა სკინებიც, ველოდები მეც თქვენთან ერთად. ხო, ასევე შემიძლია გითხრათ ორი სიტყვით პირად სვაპზე, სადაც შეგიძლიათ თქვენი სკინები შემოიტანოთ, გადაცვალოთ სხვა სკინებში ან შეიძინოთ სკინები, სადაც ტრეიდზე არის 35%-იანი პრომოკოდი zero no. ბონუსი არის 35%. კარგი, ეხლა მოდი გავხსნათ უკვე. მოდი ბეთილი გავაკეთოთ ჯერ და მერე გავხსნათ ქეისები. ანუ კი ვიცი რომ შეუგეკენე ამ სამი-სამს. მაგრამ მინდა და რა გავაკეთო? კაი, ეხლა ერთ სკინი ჩავდოთ, მოდი. რომელი სკინი ჩავდოთ? რაღაცა death case-ი მინდა, იცი? სად არის death case-ი? აი death case-ი. აი ეს ჩავდოთ 8 ცალი. 10 case. აქ უნდა წავაგო აუცილებლად, წავიდა. ერთხელ ხო გაუვარდება რაღაც ხალ, ხო? აი თქვენ ეს არ გაუვარდება ერთხელ? კალაშნიკოვი იქ და მე მგონი ძვირი ღირს, მეორეზე ვართ ჯერჯერობით. ჰა, ეხა რაღაცა უნდა გაისროლო. 119, 113, 121. პატარ-პატარა, აი ბოლოსში გადაწყდება რა მოხდება რა. აუ, თანაბარი რაღაცეები დაგვიყენა. ნახე, 10 დოლარით წავაგე სულ. წამოვიღებდი კაი კუშს არადა. 4800 გვაქვს რამე? არაფერი არ გვაქვს. კაი, წამოდი ქეისები გავხსნათ ისევ. მოდი ისევ ჩვენი ტრადიცია არ დავარღვიოთ და გავხსნათ პირველივე ქეისი, აი ეს და ვნახოთ რას იზავს. აი ეს რო დაგვიდოს. იქით არ გადახვალ? რაც ახალი სკინები დავამატეს ხალხო აქ? ბიჭო, ბიჭო. აქ რეები იდევს ამას შეხედეთ. დოპლერ ბლეკ, ხალხო, პირველად ხედავ ეს რაღაც ახალი სკინებია? პირველად ხედავ. კაი, რაღაცა მინდა რომ კიდე ეს გავყიდო და ერთიც გავხსნა. ოპა. რა ღირს ეს? 500 დოლარი. იქით გადადი ჯობია თუ კაი ხარისხი 560 დოლარი ღირს თუ არ ვცდები. არა, ეს სხვა არის, ეს სხვა არის. კაი, ერთიც დაგვეყოფა. ეს დავგიდე ნებისმიერი. ვაიმე, ეს დაგეგდო ისევ 500 რაღაცა დოლარი იყო. აუ, რა ქეისია. ერთიც? კაი, ერთიც და ვსო. ერთიც და ვსო. ესეთი დაგვიგდე რომელიმე. არა, წავაგეთ. 4%, 0.8%, 1%. ბიჭო, რა არის ეს? ძალიან ძვირი რაღაცეები დღეს. და მე რაღაცა გული მიმიწევს ერთხელაც რო გავხსნა. და ტყუილა ხო არ მიმიწევს? არა, 560 დოლარი წამოიღოს ერონა. მე მგონი 560 ღირს ეს თუ გაიხარისხებ. 530. კაი. ეხა ერთ ვხსნით და რაც არ უნდა დაგვდოს, სხვა ქეისში გადავდივართ. ეს რა ღირს? 400 დოლარი დააგდე? მშვენიერი. რაც არ უნდა დააგდოს თქო, სხვაგან გადავდივარ, ხო თქვი? მორჩა. კი, კაი ქეისია, მიყვარს, პატივს ვცემ, მაგრამ უნდა გადავიდეთ აქეთ. აქაც არ მომწონს ეს ყველაფერი. კაი, აბა ლაქშერი ორი ცალი. მადლობა. ეს გლოკი რა ღირს? თუ რაღაც ჯანდაბა. ნუ არა უშავს. კაი, ბისთი მინდა ორი ცალი. აუ ისე იმ კეისის აუ, უნდა ვნახო რა ღირს რა, კიდია. ერთი ცალი რა ღირს ეს? ნუ რა თქმა უნდა ძვირია. იმიტომ რომ ძალიან ისეთი რაღაცეები იდოს. ძალიან ძვირიანი რაღაცეები იდოს და ეღირებოდა კი. 2500 დოლარი რომ ექნება, აუცილებლად გავხსნი ერთხელ. ერთხელ, მეტი არა. კაი, აბა Divine-ი სამი ცალი. აუ, კაროჩე რა უნდა გავხსნა რაღაცა რომ დამიგდო. მე ვიცი რაც უნდა გავხსნა. აი ეს უნდა გავხსნა. და ნაიფიც უნდა გავხსნა სხვათა შორის. რა ღირს ეს? 382 დოლარი. ეს რადგან გავხსნით, ესეც უნდა გავხსნათ. დამბალი. აი 80 დოლარად რა გავხსნათ? მოდი რადიოსტანცია ერთი. წავით აპგრეიდში ახლა. ორი იქსი მარჯვნივ და წამოვიღეთ პირველივე. პირველივე წემევიღეთ. რამდენი დოლარი გვაქვს ახლა ჩვენ ოფში შოტში? 900 დოლარი. ანუ ორ X-ზე ძალიან ჩვეულებრივად ჩვენ შეგვიძლია აი აქ Factory New ეს რო ჩავწეროთ, მარცხენა მხარეს გავუშვათ და დავაგდოთ. ეგრე. ეგრე რა. გვეყოფა. რადგან პროფიტი გვაქვს, გვეყოფა. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არ გამოიწერეთ. პრომოკოდი საიძე აუცილებლად უნდა გამოიყენოთ ზერონო და როდესაც ამ პრომოკოდს გამოიყენებთ, ნებისმიერ დეპოზიტზე დაგეწყებათ 10% ზემოდან, ვინც პირველად იქნებით საიძე გაჩუქებთ 50 ცენტს, გვაქვს გათამაშება, სადაც 10 დოლარის დეპოზიტის შემთხვევაში მიიღებთ გათამაშებაში რენდომად შეიძლება დეპოზიტის დროს მოიგოთ აი ესეთი 700 დოლარიანი Factory New Bayonet Doppler ფაზა 2. ასე რომ წარმატებებს გისურვებთ და მომავალ ვიდეომდე. პაკა.